საერთაშორისო სამშვიდობო ახალგაზრდული ჯგუფის სამხრეთ კორეელი წევრი ოლივია ჯეონი თელავში იმყოფებოდა. ის მსახიობ ზაზა კოლელიშვილთან ერთად პირველ საჯარო სკოლას ეწვია და მშვიდობისა და ომის შეწყვეტის შესახებ დეკლარაციის ხელმოსაწერი ფორმა გადასცა. აღნიშნული ხელმოწერები 25 მაისის ჩათვლით მთელ საქართველოში გროვდება და მიზნად ისახავს მშვიდობისა და ომის შეწყვეტის პროპაგანდას. მათ ორგანიზაციის ახალგაზრდებისთვის კინოკონკურსიც აქვს გამოცხადებული, რომელშიც მონაწილეობის მიღება მსურველებს 29 მაისამდე შეუძლიათ. ცნობილია, რომ ფილმი უნდა იყოს მოკლემეტრაჟიანი და მშვიდობის თემას ეხებოდეს. პირველი სკოლა გამოდის ინიციატივით ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ ამ აქციას ხელი დაუჭიროთ. ეს არის დეკლარაცია მშვიდობისა და ომის შეწყვეტის მხარდაჭერის, რომ მოსახლეობას მოწყიდა ეს გაუთავებელი კონფლიქტები, შიდა თუ ლოკალური თუ ცოტა ისეთი მსხვილი კონფლიქტები და ახალგაზრდა განურჩევნად ასაკისა ყველა მოქალაქეს შეუძლია ამ ხელმოწერის დაფიქსირება, რომ ხარს უჭერს მშვიდობას. მე ჩამოვედი, რათა ვთხოვო თელაველებს მშვიდობის დეკლარაციას ომის შეწყვეტის შესახებ შეუერთდნენ და ხელი მოაწერონ. აღნიშნული ხელმოწერები მთელ საქართველოში გროვდება. ჩვენ ასევე ვატარებთ მოკლემეტრაჟიანი ფილმების კინოფესტივალს. ყველა მსურველს ხელის მოწერა 25 მაისამდე, ხოლო ფესტივალში მონაწილეობა 29 მაისამდე შეუძლია. And on June 4, we